Trapani's Ryan is Opel Salhino City Agdrom is Pritzkinwell at Ressas always up her porto matchitari Nishna Shedjibur Bashadrilo Brubebdrin Monazilova Starta Mavalitas Oval Sil Shedjibris Ramar Jobus Huda Batasham that it's Miss Agdrom of the Mastani Neheba. Tradicia Sapuzoli Sub Parliament Umbrales of his Erma David Lord Kripanizam Chow or the Wetertmet it's Elia Sahi Nishneba. Tornirits else David Kripiani Sakol Mokmedo Pondis organize with Grimer Sapinello Tamash is Dasula Bisham Verbundes Borta with the Satamasha Porme Vigada itself. ეს არის ტრადიცია, რომელსაც უკვე მე-11 წელია ჩვენ ამ სოფელში ვაკეთებთ. Ამ იდეის ავტორი ახლა ვარ მე და ყოველწლიურად ვიკრიბებით თამაშობთ ფეხბურთს, შემდგომ აღნიშნავთ როგორც ეგების აღდგომო წინა დღესასწაულს და ყოველ წელს საფეხბურთო ატრიბუტიკა, ფორმები, ბურთები საფეხბურთო გუნდისთვის გვაქვს გამზადებული და არის გარდამავალი თასი, რომელიც ყოველ წელს გამარჯვებულ გუნდს გადაეცემა. ეს გადასარევი ტრადიცია სხვათა შორის. ეს აღდგომის დღესასწაულს ალამაზებს ამ სოფელში. მოდის ხალხი და ესე იგი ესწრებ ამ დღესასწაულს და ერთ-ერთი კარგი ღონისძიება არის, ესე იგი, დამკვიდრებული.